მოგესალმებით 18 ივნის კვირა დღეს ვსაუბრობთ მთავარზე ბიზნესსა და ეკონომიკაში მე ჟურნალისტი ფირუზ ბოლქვაძე ვარ დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. Холод წელს გაეშვა სამი ახალი საწარმო ექსპლუატაციაში. სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში მიღებული შეღავათიანი დაფინანსება და გაფართოებული ბიზნესი. დღეისათვის ჩვენი მასშტაბი წარმოადგენს 10000 კვადრატულ მეტრზე განთავსებულ საწარმო ფარს. Რა გზას გადიან კომპანიები იაპ ფინანსებზე წვდომის მოსაპოვებლად? ძალიან მარტივად გავიარეს საფეხურები, წარვადგინე ბიზნეს გეგმა. როგორია შემსუბუქებული ფინანსური ვალდებულებების ბენეფიტები? არც ვიჯერებდი ამას, რომ შეიძლება მომხდარიყო ასეთი რაღაცა, რომ ორი წელი არ გადამეხადა აღებული კრედიტი. და რა სწulis ხარდამჭერი ღონისძიებები მეწარმეობის სხვადასხვა სექტორში? ხმად მოყოფილებთ იმ სტანდარტებს, რა სტანდარტებითაც უნდა იყოს სასტუმრო აღჭურვილი. აწარმოებს საქართველოში პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული პროექტები აჭარაში და მიღებული შედეგები. Vin როგორ გამოიყენა სახელმწიფო შეღავათიანი ფინანსური მხარდაჭერა რეგიონში. Ultratanamedrovi aparaturit aghchurvili samedicino klinika samshenoblo masalebis akhali satsarmo khazebi da tanamedrovi motkhonebis gatvalisinebit moqobili gantavsebis obyekti aqaris sanapiro zolze. Es im proektebis mokle chamonatvalia romlebits aqarashi atsarmoe sakartveloshi programebis farglebshi ganxortsielda. Მეწარმეები, რომლებმაც სააგენტოსგან შეღავათიანი დაფინანსება მიიღეს, აცხადებენ, რომ სახელმწიფოს მხრიდან გაწეულმა მხარდაჭერამ მათ საშუალება მისცა ფულადი სახსრები დაეზოგათ, შედეგად კი საქმიანობის გაფართოება და ახალი სამუშაო ადგილების შექმნა შეძლეს. Კომპანიებს შორის, რომლებიც რეგიონში შეღავათებით სარგებლობენ, არიან როგორც მსხვილი, ასევე საშუალო და მცირე ზომის მეწარმე სუბიექტები. შესაბამისად, მრავალფეროვანია მათი საქმიანობის სფეროებიც. Კერძოდ, ჩამონათვალში შეიძლება ნახოთ როგორც სარეკლამო სააგენტო, ასევე სანიტარულ-ჰიგიენური საშუალებების საწარმო და სანაყინეც კი. Დღეს ჩვენ არ ვაპირებთ შევაფასოთ, თუ რამდენად ეფექტურად იხარჯება პროგრამის ბენეფიციარებისკენ მიმართული მილიონობით ლარი. Ამას მოგვიანებით გვეგმავთ. Დღეს ჩვენ უბრალოდ გსურს გაგაცნოთ აჭარაში მომუშავე ის მეწარმეები და კომპანიები, რომლებმაც მხარდაჭერის ეფექტურად გამოყენება შეძლეს და შესაბამისი თვალსაჩინო შედეგებიც აქვთ. Ერთი სიტყვით, ვნახავთ ვიდეო მასალებს პროგრამის საწარმოე საქართველოში ფარგლებში აჭარაში დაფინანსებული პროექტების შესახებ. სტუდიის სტუმრები კი, რომლებიც ამავე პროგრამების ბენეფიციარები არიან, გაგვიზიარებენ საკუთარ გამოცდილებას დაფინანსების მოპოვებასა და საქმიანობის განვითარებასთან დაკავშირებით. Გადაცემის მსვლელობისას ტრადიციულად შემოგთავაზებთ უახლეს სტატისტიკურ მონაცემებს ბიზნესის სხვადასხვა სექტორებში არსებული მდგომარეობის შესახებ. მას ასე დავიწყოთ და თავდაპირველად მონაცემები ბიზნეს კლიმატზე. Საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კვლევის თანახმად, რომელიც PMC კვლევითი ცენტრის და IFO ინსტიტუტის მიერ ბიზნეს ასოციაციის წევრი კომპანიების გამოკითხვის საფუძველზე მომზადდა, მიმდინარე წლის მეორე კვარტალში წინა წლის იგივე პერიოდთან შედარებით ქვეყანაში არსებული ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი 12.2 პუნქტით გაუმჯობესდა და 50.6 პუნქტი შეადგინა. Რაც შეეხება შედარებას პირველ კვარტალთან, ამ შემთხვევაში მაჩვენებელი 3.8 პუნქტით არის გაუმჯობესებული. Business კლიმატის სექტორების მიხედვით დავიწყოთ ვაჭრობით. Ამ შემთხვევაში ჩანს, რომ პირველ კვარტალთან შედარებით ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი გაუარესებულია 0.3 პუნქტით, ხოლო ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობა 9.4 პუნქტით. Რაც შეეხება მოლოდინს, მომდევნო 6 თვის განმავლობაში გაუმჯობესებულია 9 პუნქტით და აღწევს 59 ერთეულს. Მონაცემები მომსახურების სექტორში, ამ შემთხვევაში პირიქით წინა კვარტალთან შედარებით აღნიშნულია მაჩვენებლების გაუმჯობესება ბიზნეს კლიმატისა და ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობის შემთხვევაში, ხოლო ბიზნესის მოლოდინის შემთხვევაში ჩანს გაუარესება. Კერძოდ, ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი გაუმჯობესებულია 2.4 პუნქტით, ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობა 10 პუნქტით, ხოლო ბიზნესის მოლოდინი გაუარესებულია 5.7 პუნქტით. მონაცემები მრეწველობის სექტორში, ამ შემთხვევაში პირველ კვარტალთან შედარებით გვაქვს ბიზნეს კლიმატისა და არსებული მდგომარეობის გაუარესება და მოლოდინის გაუმჯობესება. Კერძოდ, ბიზნეს კლიმატის მაჩვენებელი გაუარესებულია 5.7 პუნქტით, ბიზნესის მიმდინარე მდგომარეობა 15.1 პუნქტით, ხოლო მოლოდინი გაუმჯობესებულია 5.3 პუნქტით.
Da, bolos monacemebi, mșeneblobis sectorșim, am șept hoașip, irul cuartal tanșe de arbit, guax, nișnelovani gaum jobe seba, sami ve mimar tulebit, kerzot business klimatim, mșeneblobis sectorșim, gaum jobe sebulia, odsta tormetim, teliot, chimiate de punctit, business is mim dinarim dgomare oba, ormocta ertim, teliot, chimiate de punctit, holo business is molodini, odsta orim teli, ertimiate de punctit. Ასეთია უახლესი მონაცემები საქართველოს ბიზნეს სექტორში კლიმატის შესახებ, კვლევის მიერ გამოკვეთილ სხვა ტენდენციებს გაგაცნობთ მეორე ბლოკში. Მანამდე კი ვიდეო მასალა და სტუმარი სააგენტო საწარმოო საქართველოსში პროგრამის ფარგლებში დაფინანსებულ სამედიცინო დაწესებულებაზე სიუჟეტის შემდეგ სტუდიაში სტუმარს ამ სამედიცინო დაწესებულების საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერს ნინო გოგაშვილს უმასპინძლებთ. ჩემი კარიერა 22 წლის უკან დაიწყო. ყოველწლიურად ხდებოდა წინსვლა, განვითარება. Კონკრეტულად ეს პროექტი 2010 წელში დავიწყეთ ფიქრი ამ პროექტზე მუშაობაზე და 2014 წელში უკვე ჩაუყარეთ საფუძველი ახალ ორგანიზაციას. Დავიწყეთ მშენებლობა და აი ამ ეტაპიდან უკვე ჩვენს კომპანიაში ხდება აწარმოება საქართველოს წილი. კომპანია მრავალ დარგობრივი მიმართულებისაა. რაღაც ნაწილში აწარმოება საქართველოს პროექტი ჯდებოდა წესდებებში და ახლოდ ნაწილში მოხდა გამოყენება. მაშინდელი წესდებებით რამდენადაც მე გავიგე საუბარი, იყო ის, რომ უნდა შექმნილიყო ქართული პროდუქტი და ამ ქართული პროდუქტის შესაქმნელად რაც იყო საჭირო, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით მივიღებდი დაფინანსებას და პრაქტიკულად ასეც მოხდა. ძალიან მარტივად გავიარე ეს საფეხურები, წარვადგინე ბიზნეს გეგმა, თუ რა შეიძლება მომხდარიყო. Amis în gum, și mehmian este un dodat ce hvedra, conda individualuri ca sau reba kide, ta isro bank ma zarut hina documentația ro credite, cu edam tice bule, cu zaliar martivat, ca o mic zeaune, scris și cu lebaru, cu es proiecti, ari sa zarmu es hazit, ta finanse bule, si martle gitra, ari si vigere de amasro, e și leva, mohtare cu asitirea a țaru, oricele ar gada mehada a rebuli credite, ამით ჩემი სესხი არ გაძვირდებოდა. იმწუჩი დავთვალე, რომ ეს კრედიტი იყო დაახლოებით 700,000 მეტი, ვიდრე ვისარგებლე, იმიტომ რომ ორი წელი თანხა, რაც ჩემი გათვლებით უნდა გადამეხადა ეს ფული ბანკში. პირველად მუშაობა რო დავიწყე, ოცნება მქონდა ეს, რომ მქონოდა 40 კვადრატი საკუთარი ფართი და რასაც მასში ვაკეთებდი, იმისთვის იყო ეს იდეალური, სხვა ოცნებები არ გქონია. მაგრამ ვარი ვერ ვთქვით იმ ყველაფერზე ჩვენ სირგულივ რაც ხდებოდა. მოთხოვნილება იყო ყოველთვის, ვერ ვიტყრო ძალიან იაფად მუშაობდით, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ხარისხზე პასუხისგებლები ვიყავით. ვფიქრობ ამ ყველაფერმა გამოიწვია ეს ყველაფერი, რომ მოთხოვნილება გაიზარდა არა მარტო ჩვენს ქალაქში, ქალაქსაც გავწდით და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი ლაბორატორია თითქმის საქართველოს 60-70% ემსახურება, სხვადასხვა ქალაქებიდან მოდის შეკვეთები. ის სიახლეები, რითაც ამ სესხით ჩვენ შევიძინეთ, მინდა ვთქვა, რომ იმ პერიოდში თურქეთის რესპუბლიკაში სტამბულში ჩასვლამდის არ იყო ეს აპარატურა და მოსაზღვრე ქალაქებიდან უფრო მარტივი იყო ჩვენთან გამოგზავნა ამ სამუშაოების, ვიდრე სტამბულში გაგზავნა ტერიტორიული გარემოებიდან გამომდინარე. თუმცა დღეს ვიტყვი იმას, რომ ჩვენი კლინიკის მომხმარებლის თითქმის 60-70% არის უცხო ქვეყნის მოქალაქე. ეს უკვე პაციენტების ნაწილში და არა ლაბორატორიის ბუნებრივი. Ну, ერთის მხრივ ვთვლი იმას, რომ ეს დამატებითი ინვესტიციაა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკაში. ზოგადად სატექნიკო ლაბორატორია არ არის ესეთი მომგებიანი მიმართულება, რომ დიდი ინვესტიციების ჩადება მოხდეს ამ მიმართულებით. უბრალოდ ჩვენ რაც გავაკეთეთ, ეს იყო ძალიან დიდი რისკი. უბრალოდ გვენდეთ საკუთარ თავს, გვენდო ბანკიც და შემიძლია ვთქვა, რომ გაგვიმართლა. და საქმეფული ავწუჩი ასათი თანამშრომელი არის იმ მიმართულებით, სადაც აწარმოეში აწარმოების ნაწილი არის. მაგ პერიოდისთვის იყო 20 დასაქმებული და დღეს 40. გაორმაგდა ამ მიმართულების მასშტაბები.
Da, acolo pro detaliurat în benefite bise să avem romelit compania Migo, șeravati ani da finanțe bisezit. Și s-au obrăzit cu un seterșist, umari, sa medicină centrist, sa zogadoie pe stanul tiertovis manageri, Nino Gogeshvili. Sa vom și dobis Nino, Madlob Trom, Gamuna Hetro, da guiețu, e ca de ce mașini. Madlob am odovist, tu ești super, ale scovlisa. Am ocolit perioada și mi-a dat armate pe Vigi Surot, pune brevia, pe la proiectul am dat armate pe Horciel de Baris, investiție, cu care ne smo molși, cu care ne se economic organul itare bași de rat, pe unde Aris, uprometi samu și au adgilida, uprometi da se cum e bulli, cu ani tana mocalache. Și asta am misat, oltuis surs cauzi arot, izgamos tilebar, am misat companie bici armate biscizaze agroven, Schwadem i-am spus, romul obicei se zboară, da, interesebul e, ne, scausi business-ist armoibit, am zogadat business-ist armoibit. Amitom, bune brevia, ce nim tavari accente bikne, ba ima stand dacă și rebit, ra sargebeli mautana compania im hardacerem romelic, gaeția mas program, ați armoi sa cartuelo și programe bis parglip. Și dam, am tavari ra se gizliat cam o potam și întroși. Și am dacă trompina surat, sa acmaut sa interesat dana zoge bigit, da, sa acmaut moțul obiti dana zoge bigaketa compania. Ramat mista sa șoale, mas romes pina suri resurse bi, schvami martule bit gamoi rene bine, da, magalitat gaie partove bine, ta visi sa mușa o siurce, și e zina ahali aparatura, da, se șede. Ki de ura bene pite bze și e zlo, vi sa ugrotam și întroși. Sănăm cu un șec, tu ai spus o hebdi, mi-a umbrat patare rezume gava că to, compania Rogoi Saris, inovațiuri, stomatologii, se dezogate medicinii centri. Garda Zirita din Mimartule, bise stomatologii, se isau itarepsi, se targeps, Rogoi Saris, ogate medicina, esteticuri medicina, esteticuri chirurgia, s-a stalut centri, da, stomatologii uri masale, bise exporti. Ჩვენი ბიზნესის საწინდარი იყო იდეა, ორი წმის იდეა შექმნათ ისეთი მასშტაბური კომპანია, ისეთი მასშტაბური ცენტრი, რომელიც ამიერკავკასიაში იქნებოდა ერთ-ერთი უმსხვილესი და გაუთანაბრდებოდა ევროპულ მსგავს კომპანიებს და ცენტრებს. Შესაბამისად არსებობდა იდეა, მაგრამ არ არსებობდა საჭირო ფინანსები. Როგორც ხშირად ხდება? Დიახ, როგორც ხშირად ხდება. Ძირითადად ბიზნეს დამწყები სტარტაპი ბიზნესმენები მიმართავენ ბანკებს, რათა ბანკის საშუალებით დაიფინანსონ თავიანთი ბიზნესი და წამოიწყონ ბიზნესი. Ჩვენ შემთხვევაშიც ასე მოხდა, მაგრამ აქ დაგვეხმარა უშუალოდ სახელმწიფო ამ პროგრამის ფარგლებში, რაც არის აწარმოეს საქართველოში და მისი იდეა ზუსტად არის ის, რომ ეს იყოს ქართული პროდუქტი და სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი პროდუქტის შესთავაზოს თვითონ ბიზნესმენმა და მეწარმემ. Ამიტომ მოხდა განაცხადის შევსება, მარტივად რომ ავხსნა იმ სტანდარტებს ჩვენი ბიზნეს გეგმა სრულად აკმაყოფილებდა, რაც არის დათქმული ამ პროექტის ფარგლებში. შესაბამისად, ეს ეტაპებიც არანაირ ბიუროკრატიულ სირთულეებთან არ იყო დაკავშირებული, მარტივად მოხდა ამ ეტაპების გადალახვა და საბოლოო ჯამში თვითონ ბიზნეს იდეის ავტორებიც კი გაუგნებულები დარჩნენ, რადგან მიიღეს დაახლოებით 1,000,000 კრედიტი, ძალიან დაბალ პროცენტში, ეს იყო 11.5%, რომელიც ორი წლის მანძილზე უზრუნველყო სახელმწიფომ და ის თანხა, რაც ბიზნესმენს უნდა ეხადა ყოველთვიურად ბანკის შენატანის სახით, აკუმულირდა და ისევ მოხმარდა ამ კომპანიის წინსვლას და განვითარებას. შესაბამისად, ისეთი დანადგარების შეძენა მოხდა, რომელიც საქართველოში არის ერთადერთი, თამამად შემიძლია ვთქვა, ეს არის 3D ტექნოლოგია, ლაზერი, რომელიც ზოგავს გარდა ადამიანური რესურსისა, იზოგება, ესე იგი მარტივად რო ახსნა ტექნიკოსი, რომელსაც სჭირდებოდა 3-დან 5 დღემდე, რომ რაღაც სამუშაო შეესრულებინა, უკვე შესაძლებელია მინიმუმ 40 და მაქსიმუმ 3 საათში, 40 წუთსა და მაქსიმუმ 3 საათში ეს სამუშაო შესრულდეს და მიკრონების დონეზეა გათვლილი სიზუსტე. Ანუ მაგალითად რომელიმე საქართველოს რომელიმე რეგიონში დამკვეთი ციფრულად აგზავნის მოთხოვნას გარკვეულ სამუშაოზე და არაუგვიანეს მომდევნო დღისა მას ეს სამუშაო ბარდება. Შესაბამისად, ეს ზოგი გამარტივდა სამუშაო პროცესი.
da plus amas daihveca, imitor aris zust is si zust, imitumet esk bilebzero desacari saubari es calzet mișnovania, rosi zust ai costațului. Magram garda amisa minte agnișnu, isicrom am quella perma arga hada isaci roibaro samușao, kadrebișem cirebuli cop irikit, radgan samovida mothovna samușao ze da, dam kotik, ma opili oda srapat miet odebot amas misi samușao. Saci rogahta kadrebis damat eba da zustat garda invaldebule bebisa rad sahamț iposina še še asrula, čuen ma companiam da asrulep stresat, plus amas erti plus iaxo da sakma zalian beuri adamiani. Adgilze še saulit, da dres isini ukoi profesionale beari. Zalian kargi, beuri componenti iaxo sa car moja sakartveloși programas. Concretul odromeli componenti ti serge blot, čuen biznesi... Ma companiam da situalici nepse še alat. Tiech, ketkot, biznesi subs დირება, ანუ მივიღეთ კრედიტი, რომელიც 2 წლის მანძილზე დაფარა სახელმწიფო. Შესაბამისად, 2 წელი ეს თანხა შენ მოგეცა, როგორც დამწყებ კომპანიას და შენ ამ თანხის სანაცვლოდ არაფერს არ უხდი ბანკს, იმიტომ რომ სახელმწიფო გიდგას თავდებში და გიფარავს ამ თანხებს. ანუ აქ საუბარია როგორც ძირი თანხის შეტანაზე, ასევე 100% გარანტიაზე. Ანუ სრულად მოხდა დაფარვა მომსახურებას. 11.5%-დან სახელმწიფომ დააფინანსა 11%-დან 0.5% ძალიან მიზერ თანხა, რომელსაც ნებისმიერი სტარტაპი კომპანია შეძლებს რომ გადაიხადოს, ის შენატანი გააკეთა კომპანიამ. Და იმ თანხებით, რაც ძირითადი თანხა და პლუს მოგების თანხა, იმიტომ რომ ეს ბიზნესი უკვე ამუშავდა და ამან მოიტანა გარკვეულწილად რაღაც ბენეფიტები, ჩაბრუნდა ისევ კომპანიაში და მოხმარდა მის რეინვესტირება, რაზეც სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ჩვენი ინვესტიციების დიდი ნაწილია დამოკიდებული. ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან საგრძნობი იყო პანდემიის პერიოდში და შემდგომ პერიოდში, სანამ ეკონომიკა შეიძლება ითქვას, რომ იყო ამოქოქვის რეჟიმში. იმდენად დაგვეხმარა ეს პროექტი, რომ პანდემიამ ისე ჩაიარა, რომ ჩვენს კომპანიას ეს ფინანსურად და ისეც არ დააწვა, მარტივად გადავლახეთ, ანუ ამის თქმა მინდოდა. Რა სირთულეებს განიცდის დღეს სამედიცინო ბიზნესი, აი ზოგადად სამედიცინო ბიზნესზე რომ ვისაუბროთ. Აი თქვენ მაგალითად როგორც ბიზნესი დღეს რა გამოწვევების წინაშე დგახართ, რაშიც ასევე შესაძლებელია მნიშვნელოვანი იყოს სახელმწიფოს მხარდაჭერა. Კეთყვით ეხლავე, თუ კი სწორად დაიგეგმა ბიზნესი და სწორად მიდის მისი წარმართვა, სახელმწიფოს მხრიდან არის ხელშეწყობა, რომ რაღაც სირთულეებს არ წააწყდეს კომპანია. Თავარი არის, რომ სწორად დაგეგმო შენი ბიზნესი და გამოიყენო ის ბენეფიტები, რასაც სახელმწიფო გაწევს. Სამწუხაროდ, ბევრმა კომპანიამ და ფიზიკურმა პირმაც არ იცის, რომ არსებობს ესეთი პროექტი და შეიძლება ისარგებლოს, ან იცის, მაგრამ რაღაც შიშის ფაქტორი აქვს, რომ აი მე ვერ დავაკმაყოფილებ. Უნდობლობაც არის, მაგალითად მე მომისმენია, რომ ვერ მივიღებ ამ დაფინანსებას, ეს ალბათ ხდება, მოდი ესე ვთქვათ, უფრო პოპულარული ენი, ჩაწყობით, რაღაც ლობირებით, ვიღაცების მხარდაჭერით, ან წილის გაზიარებით დაინტერესებული პირებისთვის არის ესეთი შეხედულებებიც. დიახ, მაგრამ ესე არ არის ნამდვილად, იმიტომ რომ ჩემს ირგვლივ პირადად მე ბევრი ვიცი, რომ ფიზიკური პირი, გარდა ამ ვინც მიიღო ასეთი სახის დაფინანსება, ქონდა ბიზნეს გეგმა და მეწარმე იყო და დააფინანსეს. გარდა ამისა, ახლა როგორც ვიცი, ცვლილება შევიდა და უკვე ოჯახებსაც ეძლევა შესაძლებლობა, რომ იპოთეკური სესხის აღება შეძლო მრავალშვილიან ოჯახებს და დაემატა კიდევ ამ პროექტს ეს პუნქტი, რომ ანუ გარდა ბიზნესმენებისა უკვე კონკრეტულად ინდივიდუალურმა ადამიანებმა მიიღონ ეს ბენეფიტები. Და თქვენ თუ აგრძელებთ ძიებას იაფი დაფინანსების მოპოვებისთვის, ხომ არ აპირებთ რომ შემდგომშიც ისარგებლოთ ამ პროგრამების ბენეფიტებით? შესაძლებელია არ გამოვრიცხავთ, თუმცა ახლა ჩვენს კლინიკაში ვითარდება რამოდენიმე მიმართულება, მათ შორის ქირურგიული ბლოკი იხსნება და ზუსტად ამ ხელშეწყობამ განაპირობა ის, რომ სწორად დაიგეგმა ბიზნეს საქმიანობა და შესაძლებლობა მოგვეცა, რომ გავფართოვებული ყავით. Გარდა იმისა, გვაქვს სტომატოლოგიური მაღაზია და ბევრი უცხოული ევროპული
companiebis, წარმომადგენლებიც გახლავართ საქართველოში და ზუსტად ამ ყველაფერმა განაპირობა ის, რომ ამ თანხების დაზოგვა რომ მოხდა, ეს თანხები სწორად იქნა მიმართული საჭირო მიმართულებებში. გამოთავისუფლებული რესურსი დაბანდა სწორად და ამან მოიტანა წარმატებამ. ძალიან დიდი მადლობა. Მადლობა თქვენ. Ეს ნინო გოგეშვილი იყო. Vagzelut, pirda pireterši mușeobas, ramdeni mecuci, sakutar gamut stileba, șegavati ani da finansebis mopuebisa da sakmia nobis ganui tarebis ia sahe programi sa car moe sakartuloși, kideverti beneficiari, gilda gachao gagui ziarebs, izgada cemași distanci ura ceagurtuiba da ikneba erta derti gamut naklisi, romelica ceara și ar sakmia nobs, tumca ideei o sa interesoda, soredamitom gada uscutet misi proiectis gashu kebats, Manamde ki sanamis pirdapir etherši shemoguirtdebats, armogidgent statistikur monatsemebs da morig video siuzhets, davicot statistikit. Sakartvelos Biznes Asociatsiis kulevis tanakhmat mimdinare tslis meore kvartalshi pirvel kvartaltan shedarebit 8%-it gaizarda im kompaniata tsili, romlebmats gaqidvebis fasebi utsulelad datoves, rat shekhebas sva monatsemebs fasebi gaizarda mkholot kompaniata gazarda mkholot kompaniata 13%-ma, kholot 18%-ma pirikit sheamtsira. Მონაცემები გაყიდვების ადგილობრივი წარმოებისა და მოთხოვნის შესახებ სექტორების მიხედვით დავიწყოთ ვაჭრობით. Ამ შემთხვევაში ჩანს, რომ მიმდინარე წლის მეორე კვარტალში პირველთან შედარებით 33%-ით გაიზარდა იმ კომპანიათა წილი, რომლებსაც გაყიდვები გაეზარდათ, რაც შეეხება სხვა მაჩვენებლებს. Მეორე კვარტალში ვაჭრობის სექტორში მომუშავე კომპანიათა 28%-ს გაყიდვები უცვლელად შეუნარჩუნდა, 3%-ს კი შეუმცირდა. Gaqidvebi momsakhurebis sektorshi am shemtkhovashits meore kvartalshi pirveltan shedarebit gazrdilia im kompaniata tsili, romlebsats gaqidvebi gaezardat, kerzot zrdam sheadginat 13%-i, rats shekheba sva machvenebleps meore kvartalshi 3%-it shemtsirda momsakhurebis sektorshi momushave im kompaniata tsili, romlebsats gaqidvebi utsulelat sheunarchundat, kholo 10%-it im kompaniata tsili, romlebsats gaqidvebi sheumtsirdat. Gaqidvebi mreçvelobis sektorshi am shemtkhovashi meore kvartalshi pirveltan shedarebit 18%-it gaizarda im kompaniata tsili, romlebsats gaqidvebi gaezardat, rats shekheba sva machvenebleps meore kvartalshi 28%-it shemtsirda mreçvelobis sektorshi momushave im kompaniata tsili, romlebsats gaqidvebi utsulelat sheunarchundat, kholo 10%-s miagtsia im kompaniata tsilma, romlebsats gaqidvebi sheumtsirdat. Da bolos gaqidvebi mshenebloobis sektorshi, am shemtkhovashi meore kvartalshi iseve rogorc pirvel kvartalshi 73% iqo cheti da stumari, atsarmoe sakartveloshi programis parglebshi dafinansebul proektze momzadebuli video masalis shemdeg pirdapir ethershi jilda gachava chagvertveba. Kompaniya Novam tsarmoebis mimartulobis gamvitareba 2011 tsels daiqo. Დღეისათვის ჩვენი მასშტაბი წარმოადგენს 10000 კვადრატულ მეტრზე განთავსებულ საწარმო ხაზებს. Ამ ეტაპზე გვაქვს 5 საწარმო პორტფელი. აწარმოესთან თანამშრომლობას რაც შეეხება, მხოლოდ წელს გაეშვა 3 ახალი საწარმო ექსპლუატაციაში. ჯამში ამ 3 მიმართულებაში ინვესტირებულია 28 მილიონი ლარი. Ამ 28 მილიონი ლარიდან 20 მილიონი ლარზე ჩვენ ვსარგებლობთ სააგენტო აწარმოებს საქართველოში სესხის ფინანსირების კომპონენტით. Rați are și unul ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა. Გამოდინარე იქიდან, რომ 3 წლის განმავლობაში ხდება სესხის პროცენტის ფინანსირება. Ეს არის ზუსტად ის პერიოდი, როდესაც კომპანიამ, ამა თუ იმ ბიზნესმა უნდა მოახდინოს საკუთარი თავის პოზიციონირება ბაზარზე და უნდა დაიმკვიდროს ადგილი. Ამიტომ ჩვენ ძალიან ვაფასებთ ამ მხარდაჭერას და გვიხარია, რომ სახელმწიფო მხარს უჭერს ბიზნესის განვითარებაში. Sami საწარმო მიმართულების განვითარება მოგცა საშუალება, რომ დაგვესაქმებინა 100-მდე ადამიანი, ხოლო ჯამში ამ ეტაპზე კომპანიაში დასაქმებულია დაახლოებით 1100 ადამიანი, რაც ქართული რეალობისთვის არის საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი და რაც ხაზს უსვამს კომპანია Novas სოციალური პასუხისმგებლობის მაღალ ხარისხს. Ასევე მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც მოგცა ამ მიმართულებამ არის ის, რომ შემცირდება იმპორტი მოცემული პროდუქციების და იწარმოება მეტი ქართული პროდუქტი, რაც არის Novas ნიშა ქართულ ბაზარზე. Და მესამე კომპონენტი ეს არის ექსპორტის გაზრდა მოცემულ პროდუქციაში, რაც არის ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. გამომდინარე იქიდან, რომ დღევანდელ რეალობაში ექსპორტის წილი ქართულ ბაზარზე არის ფაქტურად მინიმალური. Რაც შეეხება გამოწვევებს, რომელიც
gaz triste stricși, e sari s-a atcum, dar care ce factor bi, dați că bulli COVID, pandemit, ca grzele bulli Ucraina și mi-ne rămau le nebit, gamă din rechina roșau, metalis mi-e mărtul bi, ce nu-i tavar partneri bi, unde opel în Ucraina, în companie bi, e și bazare, trei s-a atcum factor, dacă e ilian, minimul ordonul de funcționare, amitom, am mărtul bi, ca dovad, cât ca o sirtul bi, მეორე გამოწვევა, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ ბიზნეს ოპერატორს აწუხებს საქართველოში, ეს არის პროფესიული ცოდნის მქონე კადრები, განსაკუთრებით ეს ეხება ტექნიკური განათლების მქონე კადრებს. Ფაქტიურად ასეთი კადრები შრომით ბაზარზე არ მოიპოვება დღესდღეობით, ამიტომ გვიწევს რომ ავიყვანოთ ნულოვანი ან მინიმალური ცოდნის მქონე ადამიანები, შემდეგ გავზარდოთ, განვავითაროთ და ვასწავლოთ მათ გარკვეული მიმართულებები. Მიუხედავად გარეშე ფაქტორებისა, რომელიც ძირითადად მომდინარეობს ქვეყნის გარეთ მიმდინარე მოვლენებით, კომპანიამ შეძლო და მიმდინარე წელს 50%-ით გაზარდა დაახლოებით ტვირთბრუნვა ქვეყნის შიგნით, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანი ზრდაა ქართული რეალობისთვის და კომპანია ნოვასათვის. 2023-2024 წლებში ჩვენ გეგმავდება რომ მდგომარეობს შემდეგში, რომ ვაპირებთ დავხვეწოთ ჩვენი საწარმო პროცესები, ავითვისოთ საწარმო სიმძლავრეები და ახალი საწარმო მიმართულებების თვალსაზრისით დავიკავოთ ჩვენი ადგილი ქართულ ბაზარზე. დღეისათვის ექსპორტის მიმართულებით ვმუშაობთ მხოლოდ სომხეთთან, ანუ ჩვენი ნაწარმი პროდუქცია აქტიურად მიეწოდება სომხურ ბაზარს. Საომალოდ ასევე პოტენციურ ბაზარს წარმოადგენს აზერბაიჯანი, რომელიც არის საკმაოდ მიმზიდველი და საკმაოდ დიდი ბაზარი წარმოების მასშტაბებისათვის და ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ შედარებით აქტიურად, ვიდრე აქამდე ვმუშაობდით. Და ახლა საკუთარ გამოცდილებას დაპირების ამ პროგრამის აწარმოებს საქართველოში კიდევ ერთი ბენეფიცი არის სტარტაპერი ჯილდა ღაჭავა გაგვიზიარებს. Საღამოშვიდობის ჯილდა, მადლობთ რომ დაგვითმეთ დრო და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. Როგორც დასაწყისშიც აღვნიშნეთ, თქვენი პროექტი არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი პროექტი იმის გათვალისწინებით, რომ თქვენ არ ახორციელებთ პროექტს აჭარაში, თუმცა მიუხედავად ამისა მაინც მიიქცია თქვენმა პროექტმა ყურადღება და გადავწყვიტეთ რომ გაგვეცანით საზოგადოებისთვის, თუმცა მე რამდენადაც ვიცი საზოგადოება გარკვეულ წილად უკვე გიცნობთ თქვენი საინტერესო იდეიდან გამომდინარე და მოდით რომ გაგვიზიაროთ ჩვენს ის გამოცდილება, რომელიც თქვენ მიიღეთ აწარმოეს საქართველოს პროგრამის ფარგლებში დაფინანსების მოპოვებასთან დაკავშირებით. Როგორ დაიწყო ეს ყველაფერი და რამდენად შეგიწყოთ ამ ყველაფერმა ხელი იმაში, რომ მოგეხდინათ თქვენი იდეის რეალიზება? Საღამომშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. Ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი აქტივობები ჩვენთვის, როგორც სტარტაპერებისთვის და მადლობა თქვენ ამისთვის. Რაც შეეხება შეკითხვას პროექტ აწარმოეს საქართველოსთან დაკავშირებით, ამ პროექტის შესახებ გავიგე მეუღლის დახმარებით, მან მირჩია რომ შემევსო ეს პროექტი და მივყევი ეტაპებს. პირველი ეტაპიდან დავიწყეთ, ბიზნეს იდეა გადავაგზავნეთ. შემდეგ რამდენიმე ეტაპი გავიარეთ, კიდე ტრენინგები, ბიზნეს გეგმა გადავაგზავნეთ, მონიტორინგი იყო მოსული, გასაუბრება და ბოლოს უკვე გამარჯვებულების გამოვლენა იყო ამ ყველაფრის შეჯამება საერთოდ და საბოლოოდ მოხდა ისე, რომ ჩვენი პროექტი გადავიდა და გავიმარჯვეთ. Რაც შეეხება პროექტს, ჩვენი პროექტი მოიცავდა სამკერვალოს და თექის სახელოსნოს გაერთიანება იყო, არტ სამკერვალო, ასე ვთქვათ, ხელოვნებასთან დაკავშირებული, რადგან ჩვენი პროექტი ერთგვარი სინთეზური ინოვაციური იდეა შეიძლება ასე ითქვას. Დიახ, ეს ხელნაკეთი ქსოვილები იქნება რამდენიმე ტექნიკის გამოყენებით, ძაფებისგან და თექისგან, ასევე ქვილთის ტექნიკას ვიყენებთ კიდე ქსოვილების დასამზადებლად და შემდეგ უკვე ამ სამოს ვაფორმებთ ჩვენი ხელით შექმნილი ქსოვილებით და ეს იყო ზუსტად ის განსხვავებული, რაც ჩვენს პროექტში იყო სხვა პროექტებთან განსხვავებით და ალბათ საინტერესო აღმოჩნდა მათთვის და ჩვენც გავიმარჯვეთ, ასე ვთქვათ, გადავედით და ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენმა გამარჯვებამ პროექტში, იმიტომ რომ ეს იყო ჩვენი ბრენდის ჯუდის შექმნის პირველი ეტაპი, სწორედ ამ პროექტის ფარგლებში დაარსდა და ვფიქრობ, რომ მომავალშიც წარმატებით ნელ-ნელა მოვიდგამ, მოვიკიდებთ ფეხს
საქართველოს ბაზარზე და შემდეგ უკვე ვიფიქრებ კიდე საზღვრებსაც გავცდეთ. წარმატებებს გისურვებთ, ბუნებრივია. Უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რა კომპონენტში მოიპოვე თქვენ დაფინანსება, რა სითვალისწინებს ის შეღავათები, რომელიც მიიღეთ და რა შეიძლება იყოს ამ შეღავათების ბენეფიტები? Ანუ მაგალითად წინა კომპანიის შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ, რომ საკმაოდ დიდი მოცულობის დანაზოგი გააკეთა კომპანიამ ამ მხარდაჭერის შედეგად, რაც გამოიყენა თავისი საქმიანობის სხვა მიმართულებების განვითარებისთვის. Აი თქვენ შემთხვევაში რა არის ბენეფიტები ამ შემთხვევაში? Ჩვენ შემთხვევაში ყველაფერი დავიწყეთ ნულიდან. ამ პროექტის ფარგლებში შევიძინეთ დანადგარები, რომელიც აღმოჩნდა ამ პროექტის საშუალებით შევიცნეთ ეს ყველაფერი და ამ პროექტის დახმარებით შეიქმნა ეს ბრენდიც. Ანუ დანადგარები შევიცნეთ, თანამონაწილეობის თანხით შევიცნეთ უკვე მასალები და ამ მასალების გამოყენებით უკვე დავიწყეთ წარმოება. Მაგრამ ძირითადი რაც დასაწყისი, რაც იყო, რომ დანადგარები გვეყიდა, აბწარმოა საქართველოს დამსახურებით იყო. ჩვენ შემთხვევაში იყო საწყისი ბიზნესის. Ანუ სტარტაპი სრულად დაფინანსდა ამ შემთხვევაში? დიახ, დიახ, 21000 ლარი მქონდა მოთხოვნილი და 21000 ლარი დამაფინანსეს, რაც მთლიანად დანადგარების. Და რავალდებულებები გაქვთ ამ ეტაპზე თქვენ ამ დაფინანსებიდან გამომდინარე? ვალდებულებები იყო ის, რომ ეს დაწერილი ბიზნეს გეგმა, რაც იყო დაწერილი, ყველაფერი უნდა განგვეხორციელებინა. ანუ მქონდა ჩამონათვალი, რაც ყიდულობდით, ის აუცილებლად უნდა გვეყიდა. ან მონიტორინგი ხდებოდა ყველა ეტაპზე, ანუ შემოწმება, რაც მქონდა დაწერილი, ის უნდა შეგვესრულებინა. ვალდებულება როგორც ასეთი იყო ჩვენ მხოლოდ ეს, რომ რაც დავწერეთ, ის უნდა გაგვეკეთებინა. თანხის დაბრუნების მსგავსი. დიახ, აი ფინანსური ვალდებულებებიც მაინტერესებს მაგალითად. Არა, თანხის ეს თანხა მთლიანად ჩვენ გვრჩება. ჩვენ მთავარი იყო მათთვის, რომ ბიზნესის დაგვეწყო, ხელი შეგვიწყეს მაგაში და მხოლოდ ვალდებულება წეღანაც რო აღნიშნეთ, ის იყო, რომ უნდა შეგვესრულებინა, რაც ქონდა დაწერილი. გვეხმარებოდნენ ასევე, ტრენინგებს გვიტარებდნენ და გვეხმარებიან, ასე ვთქვათ, ბიზნესის დასაწყებად და გაფართოებით. ყველაფრით წელს არ ანუ ესე ვთქვათ, განვითარებაშიც არის მხარდაჭერა. იცით რა არის, ხშირად ხდება, რომ აი მსგავსი პროექტები აჭარაშიც ბევრი გვინახია, როცა იწყება, მაგრამ ვერ ინარჩუნებს მდგრადობას. მას შემდეგ, რაც ესე ვთქვათ, მიღებულ ფინანსურ რესურსებს ამოწურავენ პროექტები, ბიზნეს პროექტები, შემდეგ რატომღაც ის ადამიანები, ვინც მიიღეს ეს დაფინანსება, აღარ აგრძელებენ საქმიანობის განვითარებას, აღარ მუშაობენ იმაზე, რომ ესე ვთქვათ, წინ გადადგან ნაბიჯები. აი თქვენ შემთხვევაში როგორი გაქვთ საომავლო გეგმები და თუ არის რაიმე ხელისშემშლელი, ესე ვთქვათ, ფაქტორები, რომელთა დაძლევაც გიჭირთ და კიდევ ისურვებდით მხარდაჭერას მომავალშიც? კი ბატონო, მსგავსი ფაქტების შესახებ მეც მსმენია, იმედია ჩვენ მსგავსი რამე არ დაგვემართება, იმიტომ რომ ეს ჩემ პროფესია, ჩემ პროფესიიდან გამომდინარე შევავს ეს ბიზნეს გეგმაც და ფიქრობ, რომ მსგავსი მომავალი არ გვიწერია, ასე ვთქვათ, განვითარებაზე აუცილებლად ვზრუნავთ და ვიზრუნებთ და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება ამ მხრივ. Ანუ რაც აღნიშნე, რომ პროფესია და ჩემ პროფესიის ირგვლივ ვცდილობ განვითარებას და ამიტომ ფიქრობ, რომ ეს ბიზნესი იმუშავებს, ასე ვთქვათ. რა გამოწვევების წინაშე დგახარ დღეს? დღეს თავის დამკვიდრებისთვის ბაზარზე. დიახ, თავის დამკვიდრება ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ვმუშაობთ ამ საკითხზეც. დაინტერესება, ასე ვთქვათ, არის უკვე. მივიღეთ გამოფენა გაყიდვაში მონაწილეობა და იმის შემდეგ პირველად სხვათაშორის რაც დაფინანსდა ეს პროექტი 26 მაისის გამოფენასზე ვიყავით და ძალიან აქტუალურად გამოგვეხმაურა ხალხი, ტელევიზიები. მოკლედ მოწონება დაიმსახურა, რადგან ცოტა განსხვავებულ რაღაცას ვთავაზობთ ადამიანებს და
გამოწვევა ამ შემთხვევაში რა გვაქვს ჩვენ მუშაობთ უბრალოდ ვემზადებით ახლა სექტემბრისთვის გამოფენებისთვის ვცდილობთ ყველა პროექტში ჩავერთოთ რაც კი რამე შეგვდება განვითარებისთვის აუცილებლად ვაპირებთ ბევრ პროექტი გვაქვს დაგეგმილი და ეტაპობრივად ვახორციელებთ ასე მოკლედ როს ჭირდება დიახ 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 დაასრულეთ და რადგან ეს ხელნაკეთია ეს ყველაფერი ძალიან ბევრ დროს მოითხოვს ასევე საწყისი ვარ სტარტაპი ვარ ყველა დეტალი ჩემ ხელით ვაკეთებ ჩემ ხელით ვაკეთებ იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცა ხარისხი დავნერგო და ასე ხარისხიანი შევთავაზო მომხმარებელს და ყველა ეტაპზე ვარ ჩართული და მაქსიმალურად ვცდილობ რომ კარგი ხარისხი მივიღო და ამიტომ ცოტა პრობლემაც არა უბრალოდ ეს გამოწვევა ეს უბრალოდ ბევრ დროს მოითხოვს ეს ყველაფერი, რადგან ასე ერთად არის ყველაფერი ასე ვთქვათ. თუმცა მე ვხედავ თქვენს განწყობას და ენთუზიაზმს, რომ განავითაროთ ეს საქმიანობა, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და ვისურვებდი ნამდვილად რომ ჩვენს ქვეყანაში ბევრი ანალოგიურად ესე ვთქვათ დიდი ენთუზიაზმით და საქმის სიყვარული დაწყებული სტარტაპები და შემდგომში განვითარებული დიდი ბიზნესები გვენახოს. დიდი მადლობა. ეს ჯილდა ღაჭავა იყო. ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში და გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება პროგრამის აწარმოე საქართველოში კიდევ ერთი ბენეფიციარი კომპანია, რომელსაც ის წარმოადგენს სასტუმრო ბიზნესში საქმიანობს და შესაბამისად საინტერესო იქნება მისი გამოცდილების გაზიარებაც. თორნიკე ირემაძე სტუდიაში მალე შემოგვიერთდება, მანამდე კი სტატისტიკა და ვიდეო მასალა შეღავათიანი პირობებით დაფინანსებული კიდევ ერთი პროექტის შესახებ. დავიწყოთ ამჯერადაც სტატისტიკით. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის კვლევის თანახმად მიმდინარე წლის მეორე კვარტალში პირველ კვარტალთან შედარებით 7%-ით შემცირდა იმ კომპანიათა რიცხვი, რომლებიც ბიზნეს საქმიანობისთვის ხელისშემშლელი ფაქტორების არსებობაზე მიუთითებენ. რაც შეეხება აღნიშნულ მაჩვენებელს დინამიკაში, ბოლო 3 წლის განმავლობაში ასეთ კომპანიათა წილი ყველაზე მაღალი 67% იყო 2022 წლის მეორე კვარტალში, ხოლო ყველაზე ნაკლებია უახლესი მონაცემი. ამავე კვლევის თანახმად გამოკითხულ კომპანიათა 59% მთავარ ხელისშემშლელ ფაქტორად ასახელებს სპეციალისტების ნაკლებობას, 48% ეროვნული ვალუტის გაცვლით კურს, 46% სამართლებრივ და ადმინისტრაციულ ბარიერებს, 41% სამუშაო ძალის ნაკლებობას, ხოლო 13% შეზღუდულ ფინანსურ რესურსებს. მონაცემები ფინანსების მოძიების შესახებ ამ შემთხვევაში კვლევა აჩვენებს, რომ მეორე კვარტალში 5%-ით არის შემცირებული იმ კომპანიათა წილი, რომლებმაც საანგარიშო პერიოდში სცადეს დაფინანსების მოძიება, რაც შეეხება ტენდენციას ბოლო 3 წლის განმავლობაში დაფინანსების მაძიებელ კომპანიათა წილი 50% და შესაბამისად ყველაზე მაღალი იყო პირველ კვარტალში, ხოლო 40% და შესაბამისად ყველაზე დაბალი გასული წლის მესამე კვარტალში. მონაცემები ფინანსებზე წვდომის შესახებ ამ შემთხვევაშიც გვაქვს კლება. კერძოდ მიმდინარე წლის მეორე კვარტალში პირველთან შედარებით 3%-ით შემცირდა იმ კომპანიათა წილი, რომლებსაც ფინანსებზე წვდომის პრობლემა შეექმნათ, რაც შეეხება ტენდენციას ბოლო 3 წლის განმავლობაში. ასეთ კომპანიათა წილი ყველაზე მაღალი 38% იყო 2021 წლის მესამე კვარტალში, ხოლო ყველაზე დაბალი 15% 2022 წლის პირველ კვარტალში. და ბოლოს მონაცემები დაფინანსების წყაროების შესახებ ბიზნეს ასოციაციის კვლევის თანახმად მიმდინარე წლის მეორე კვარტალში პირველთან შედარებით 2%-ით გაიზარდა იმ კომპანიათა წილი, რომლებმაც მიიღეს ადგილობრივი დაფინანსება, რაც შეეხება ტენდენციას პირველ კვარტალში ადგილობრივი დაფინანსების მქონე კომპანიათა წილი იყო 74%, ხოლო გასული წლის მეოთხე კვარტალში 60%. ეს რაც შეეხებოდა კვლევას ბიზნეს საქმიანობაში ხელისშემშლელი ფაქტორებისა და ფინანსებზე წვდომის შესახებ, ახლა ვნახოთ სიუჟეტი აწარმოეს საქართველოში პროგრამით მოსარგებლე სასტუმროზე კვარიათში, რის შემდეგაც პირდაპირ ეთერში სტუმართან თორნიკე ირემაძესთან ერთად დაუბრუნდებით. ჩვენი სასტუმრო ფუნქციონირებს 2007 წლიდან და შეადგენს ორ კორპუსს, თუმცა წლების განმავლობაში ტურიზმის ზრდასთან ერთად მოითხოვა სასტუმრო უფრო გაფართოება თავისთავად და მოგვივიდა იდეა, რომ გავფართოვებულიყავით. წარმოადგინეთ პროექტი, რომელშიც დაგვეხმარა აწარმოე საქართველო საკმაოდ მობილიზებულად და ძალიან სწრაფ პერიოდში მოხდა მესამე კორპუსის დამატება. სასტუმროს კორპუსი გახლავთ
apartamentების stilis numărebit გათვალისწინებული, თითოეულ კატეგორიაში არის ჩაშენებული სამზარეულოები, არის საკმაოდ კარგი ცენტრალური სისტემით აღჭურვილი, როგორც გაგრილების ისევე გაცხელების. Გვაქვს ასევე ენერგოეფექტური შუშები და უსაფრთხოება, რა თქმა უნდა, ყველაზე მაღალ დონეზე, რაც სტუმრებისთვის ერთ-ერთი ძირითადი მოთხოვნა არის. Რა თქმა უნდა, აწარმოეს საქართველომ გააკეთა ძალიან, ძალიან კარგი შემოთავაზება იმ კუთხით, რომ ჩვენი რეალურად ჩვენი ინდია ვაქციეთ რეალობად. Ამით ამავდროულად შეუწყეთ მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს დასაქმებულიყო ჩვენთან, გავზარდეთ, რა თქმა უნდა, მუშახელიც და ძალიან კარგი იქნება ესეთი პროექტები ხშირად თუ იქნება, იმიტომ რომ სამომავლოდაც გვაქვს ძალიან კარგი პროექტები, რომლებსაც განვახორციელებთ. ჩვენ მივიღეთ 2 მილიონი ლარის ოდენობის დაფინანსება. Გაწერილი იყო, როგორც ვთქვათ, სასტუმროს ნომრების კატეგორიების, ვთქვათ, მოწყობა, ასევე სარეკრეაციო ზონების მოწყობაც, როგორც არის, ვთქვათ, აუზი, სპა ცენტრი და რაც ქმნიდა მთლიანად სასტუმროს კომპლექსს. Ქიდან გამომდინარე, სასტუმროში გვაქვს ამ კორპუსში ასევე ადაპტირებული ადამიანებისთვის ცალკე ნომერი, რომელიც საკმაოდ მოთხოვნადია და საკმაოდ დიდი პლიუსი აქვს ამით სასტუმროს. ბიზნესის ზრდასთან ერთად მოიმატა ფასებმაც, ჩვენც რა თქმა უნდა არ გვაქვს ძალიან გაზრდილი ფასები, გვაქვს მისაღები ფასები, ძირითადი სტუმრები ყავს რუსეთიდან, ყაზახისტანიდან, არაბეთიდან, რა ვიცი, არის ამბოლოს წამოვიდა ისრაელიდანაც საკმაოდ დატვირთვა, ამერიკის შეერთებული შტატები, ძირითადად, ну, ქართულ ბაზარზეც აქტიურად გავდივართ, იმიტომ რომ ყავს ის მომხმარებლები, რომლებიც წლებია ჩვენთან დადიან, არ გღალატობენ და არიან ჩვენი სტუმრები მუდმივი. Რა თქმა უნდა, ჩვენ დამოკიდებულება ვართ სეზონზე. Თუ კი წვიმიანი ამინდი არის, რა თქმა უნდა, სტუმრების მოთხოვნაც ნაკლებია, თუმცა საკმაოდ დატვირთულია სასტუმრო უკვე ზაფხულისთვის. Გვაქვს საკმაოდ დატვირთულობა, მიახლოებით იქნება უკვე 50% სასტუმრო დაჯავშნილია და ველით კიდევ ახალ ჯავშნებს. Და ახლა ჩვენ შეკითხვებს სტუმარი, ასევე სასტუმრო ბიზნესის წარმომადგენელი თორნიკე ირემაძე უპასუხებს. საღამშვიდობის თორნიკე, მადლობთ დროის დათმობისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. Შეიძლება ითქვას, რომ ის პროექტი, რომელიც თქვენ გოდერძიზე განახორციელეთ, არის ერთ-ერთი ცნობილი პროექტი, უკვე საკმაოდ ცნობილი პროექტი, იმიტომ რომ არაერთი წელი მიდიოდა მისი მშენებლობა და საკმაოდ მსხვილი ინვესტიცია განახორციელდა თქვენს მიერ. Ბუნებრივია ისეთ ზონებში ასეთი მსხვილი ინვესტიციის განხორციელება, როგორიც არის ახალდაბადებული სამთო კურორტი, ან თუნდაც საზაფხულო კურორტი, საკმაოდ მაღალ რისკებთან არის დაკავშირებული. Ამის გათვალისწინებით, აი რა იყო თქვენთვის კონკრეტულად აწარმოეს საქართველოს პროგრამის ბენეფიტები? Ანუ რა მხარდაჭერა გამოვიდა საბოლოო ჯამში ამ პროგრამაში მონაწილეობის შედეგად თქვენთვის ბიზნესის განვითარების თვალსაზრისით? Პირველ რიგში, როცა ვიწყებთ ესეთ პროექტს, ამ ხელა ინვესტიციას კურორტზე, რომელიც შეერ ახლახანს იბადება და ახლა იწყებს განვითარებას, რა თქმა უნდა, მთავარი მომენტი მანდ არის, რომ უნდა იყოს საშეღავათო პერიოდი, რისთვისაც აწარმოებს საქართველოში იყო ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი, რის გამოც მოხდა ამ პროექტის წამოწყება. 2 წელი იყო საშეღავათო პერიოდი, რაც საკმაოდ კარგი დრო არის იმისთვის, რომ მოხდეს ბიზნესის დაწყება და შეძლოს გარკვეულწილად განვითარება. Ანუ თქვენ თავიდანვე აწარმოებს საქართველოს პროექტის ბარლიებში დაიწყეთ პროექტის განხორციელება? კი, ბატონო. რამდენად რთული იყო, ესე ვთქვათ, დარწმუნება სააგენტოსი, რომ ეს პროექტი იქნებოდა მომგებიანი? Რამდენად რთული იყო იმ პროცედურების გავლა, რომელსაც სააგენტო ითხოვდა? აი ცოტა მეტი რომ გითხრათ აი ამ დეტალების შესახებ, რომ გაუზიაროთ ხებსაც გამოსილება. კი ბატონო, ძირითადად ამ პროექტში დიდი სირთულე არაფერი იყო, რახან ახალდაწყებული არის ამ კურორტის მშენებლობა ფაქტობრივად. აქ ყველა პროექტი მისაღები არის ჯერჯერობით და რაც მთავარია, ეს პროექტი შედგენილი იყო წინა დირექტორის, ბატონიკო ჩაირემაძის მიმართ, რომელიც ამ საქმეში არის საკმაოდ გამოსილი პიროვნება. Თვითონ დაწერა ეს პროექტი და აქედან მისგან გამომდინარე მოხდა ამ პროექტის უზრუნველყოფა, დაფინანსება აწარმოებს საქართველოს დახმარებით, რა თქმა უნდა.
Concretulat, dacă component și moi poved da finanseba, ramațul obis da finanseba zia sau barida, ai rași mohta am da finanseba zgamu reneba. Este o umas pinzele sacartulos proiecte, am ațar moi sacartulos proiect ce este trimis martul obis, dar da finanseba mohta mi-a 8 milioane la risc da finanseba, orzliani s-a șeravat o periodit, am s-a șeravat o periodit și pactobriva ce unda uzoget e cu sasia ta se lare, romelis cam obi când e tratcom da amad gilși, reinvestiția mohta. Da, este o mare da, amatgilis ca nu-i tare, bas, atkona sa stumro, este ti biznesari, romelis covalca sunt ca nu-i tare, desta, este un hat, sa zalian, nu-i tare, ni o ameta pe pisca sau lelat. Sak Maris Javmoč, da, sa șeravat o periodi, imestis rom, sam și nebo procesi, dage su ulebinata, amok me de bule, o sa stumro, anu ușu alodrom, șemo sau lebis mireba dage scot. Ivaton, sak Maris Javmoč, da, mu cala Hristus, este periodi. Dar ogori, otkve ni starti. Irveli perioadă de rachete bătrâns. Startul a trecut de zâlnier tuliroc, aștept de găsirea mchelașenului să aștepte bădam însă când nu iți reba martevi să cumem amduila tararis. Tăuidan s-a dat cerdă, a trecut unda, magram amestecat loba cu efecte de adgă. Oveli sezoni uprodă uprobu gătesciari. Tăuime două neptrom, șem de găsire sezoni bici, a trecut unda uprodă uprobu gătesci. Cineva rogor să antarșie, așa vezi apucuți. Echot cu unii accente birazi a zirita, dar cu unii citrom goderzi are zamtris cururt în magram. Mușa opt s-a zapulo, este tot cat sezonistui sat. Ano rogori strategia, cu amu alibebuli sa mușa orom, nu bune brivie, gaucte arco uli valde bule bebi, de sacma od didi moțulo bis valde bule bebi, romle pse gastum roi bes cirde bara, și asta bam set cirde bat cu unii marketinguli strategia. Rar este marketinguli strategia am etapze. Ivadon, cu unii zirita de valde bule bebi, am proiect în dacă ușire bisaris. Rom atitele unde funcționează de 600 ro, da unde ai cos 80 mocalache de asta cum e bolii. Rasa, cei în companie tau idam pe prima dată asrule de da echlas asruleps. Ratcum unde au picrop, rom 80 sezon ze unde ai mușa 600 ro. Cine zăp cu 600 mușa vet, sau perioade fșit, am zăm tarsasta. Echlas o concret la tău momenti, ce cere bolii a gerger obița gat cada scobe bica da uzi cu de 600 ro și da am momente fșit roi bici ce cere bolii asta cum e nu va mindinare obs remonte. Magram tot mete iulisi dan. Și au luat brigă nu a aflat, tu mușa obastă, zapcule se zonsa, ce zile vista gora, tu mas pintele. Vin interese, bă, ce ne mai am tia niacarit? Păi la cuvânt ni dan, cu aus stumrevi, este concretul lui Mimar Tuleba, rogi trați, ce am crezut, sunt aia, asta ori ikne, ori adgan, păi la cuvânt ni dan, zamtar și mitumete, salian pe ori stumari ce am odis. Rari mtavari gamoțuiva, da, problematica rați gațuhept, am etap zede, rați picroptrom, rați și libă mocle droși unde gade aici, rați rom arșe perhtest cu enii business sacmianuva. Ეს არის პირველი რიგში რა თქმა უნდა გზა, რომლის მშენებლობას უკვე აქტიურად მიმდინარეობს ბოლო 2-3 წელია, მოხდა გზების გაფართოება, მიწისქვეშა სამუშაოებიც და აქტიურ ფაზაში მიმდინარეობს ეხლაც გზის მშენებლობა, ეს არის მთავარი კრიტერიუმი ჩემი აზრით, რაც უნდა იყოს, როცა გზა სრულად ასრულდება, ჩემი აზრით უკვე 2-ჯერ და 3-ჯერ უფრო მეტი ვიზიტორი გვეყოლება საწყის ეტაპზე როგორც მინიმუმ. ეს არის მთავარი პრობლემა ჩემი აზრით, რომელიც მერს წალობი ძალიან მალე გადაიჭრება. Da, sau am avut gegme pe zetron cu itrat, ramo de nesituita, și cu zilea am itta o să vă văd. O ahlosi periodistu s-a gegme pe gheopt. Iseu da iseu gergerobit ca dar tu li vart concretul proiect ze, stilul trom ovel ze, ovel dre, upro ca nu itare buli sa stumro, da va hoedro, tu ce în svizitor, sta ovela mosla ze upro, da mate buli pirobe bi, o sta ukete si pirobe bi, o șecnili, amit abzeți magazeu mușau, te harahan droi bitari da geteli sa stumro, da sa na masi procent de trulcofa și armovi cu ant, albat gergerobit cu asfera festa ovi mult. Anu, pirnatla, da, pirept, și asrut, și sual de bulevarom, aram hoda titlis gama luba și aram et șendgom și ții funcție, nu s-a stumro complex. Argit, moglet, arma te vezi gisurweb, se estornike iremadze iho, amit mtavari economica și da srule bulia, gada ce mi sruli ce anățeri și exiliat e hilo ce un Facebook guerze, sa hel tot de bit mtavari economica și da mauts ablis oficialul web guerze, iar tmanet, momoval cu ira, sigiu sa eterodros și uhudabit, argat brzande bodet.